მოგესალმებით. მე გახლავართ ძია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი 2017 წლიდან. ახალი პარტნიორებისათვის გაგეცნობით. ვარ კვალიფიკაციით ექსპერტი დღეს და საერთაშორისო სისტემის ხელმძღვანელი. რატომ ვამბობ, რომ ვარ საერთაშორისო სისტემის ხელმძღვანელი? იმიტომ, რომ ჩვენი სისტემა, მეგობრებო, 2017 წლიდან დღემდე, 2022 წლამდე ძალიან ფართო მასშტაბებში განვითარდა. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ საქართველოში, ასე ვთქვათ, მოღვაწე თანამშრომლები, ინვესტორები კომპანიის მუშაობთ ამ საკითხებზე, რომ ანატოლი იუნიცკის პროექტი ფართო მასშტაბებში მთელ მსოფლიოს გავაგებინოთ, რომ არსებობს ესეთი პროექტი, რომ დღეს ის უკვე რეალიზებულია, რომ ის უკვე დღეს დგას ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს. და ჩვენ მუშაობთ აი სწორედ ანატოლი იუნიცკის ამ საერთო ინტელექტუალური საკუთრების 32%-ის გაყიდვაზე, აქციებზე, რომელსაც იგი 2014 წელიდან აწარმოებს. აქვე მინდა ვთქვა, სანამ ტრენინგის თემას დავიწყებ, რომ დღეს ძალიან დიდი ინტერესი არის ამ წილობრივ მონაწილეობაზე, იმიტომ რომ დარჩა სულ ერთი ეტაპი, ეხლა ვიმყოფებით მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე. დარჩა სულ ერთი ეტაპი, მე-15 ეტაპიში, თქვენ კარგად ვთქვით, 15 ეტაპად იყო დაყოფილი ეს პროექტი და თვითონ ეტაპზე განსაზღვრული რაოდენობა იყიდებოდა აქციებისა, თვითონ ეტაპზე. ეს იმას ნიშნავს, რომ პირველ ეტაპზე მხოლოდ ის ნაწილი გაიყიდა, რომელიც იყო განსაზღვრული, დამთავრდა ეკოტექნოპარკის სამუშაოები და ასეთი ეტაპობრივი მიმართულებით მიდიოდით. შემდეგ უკვე 2018 წლიდან, როდესაც მოეწერა მემორანდუმს ხელი და არაბეთის ემირატების ტერიტორიაზე, ყოველდღიურ ჩარჯის ტერიტორიაზე განხორციელდა აი ასეთივე სატესტო პოლიგონის მშენებლობა, აქედან დაწყებული, აქედან მოყოლებული, იმდენად სწრაფად განვითარდა მოვლენები, რომ ფაქტიურად დღეს უკვე სამი პროექტია ხელმოწერილი. ეს რეალური პროექტების მშენებლობა გარდა სატესტო პოლიგონისა უნდა დაიწყოს სწორედ არაბეთის ემირატებში. ჩვენ ფაქტურად რეალურად ხედავთ რეალიზებულ ამ უნიკალურ პროექტს ანატოლი იუნიცკის და პლუს პარალელურ რეჟიმში შევდივართ პლატფორმაზე Skyward Community-ს და ხედავთ პერსპექტივას რის, რომ ჩვენ შეგვიძლია შევიძინოთ ისეთი აქციები, ისეთი ინვესტირება გავაკეთოთ კომპანიაში, რომელსაც ჩვენ რეალურად ხედავთ, რომ იგი ვითარდება, რეალურად ხედავთ, რომ მისი რეალიზაცია ხდება და მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ბირჟაზე ეს აქციები არ არის, ჩვენ საშუალება გვაქვს ხელგვეწიფება ამ პლატფორმიდან ავითვისოთ მოკლედ აი ეს წილი, რომლის ინტერესი ჩვენ გვექნება, ხო? სწორედ აქედან გამომდინარე, როგორ გავაკეთეთ ჩვენ საერთაშორისო სისტემა, როგორ მოახერხეთ 2017 წლიდან დღემდე, რამდენი ინვესტორს მივეცით საშუალება თანხის გამომუშავების, ძალიან დიდი ინვესტიციებით გავაკეთეთ, მსხვილი ინვესტორები ვართ, ხო? როგორ გავაკეთეთ ეს კვალიფიკაციები, როგორ წავედით წინ, როგორ მოვიზიდეთ ამდენი ინვესტორი, არამარტო საქართველოს საზღვრებში შიგნით, არამედ საზღვრებს გარეთაც, ხო? აი ეს პროცესები ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა პრინციპებით მუშაობთ ჩვენ. სწორედ ამ პრინციპებზე მინდა დღეს ვილაპარაკო და დავაინტერესო ის ადამიანები, რომლებიც ეხლა გვიერთდებიან კომპანიაში, აი ეხლა ამ ეტაპზე, და მათაც ძალიან დიდი სურვილი აქვთ, რომ აქტიურად მიიღონ მონაწილეობა ამ პროექტში. ეს ერთი, რომ ხარდაჭერა გააკეთონ ინვესტიციებით, მეორე, რომ მათაც ნახონ სარგებელი, სანამ მიიღებენ დივიდენდებს, უფრო ფართო და ღრმად დაერწიონ ამ თემებში და რატომაც არა, რომ მათაც ჰქონდათ საერთაშორისო სისტემა. საქართველოდან წასული, ასე ვთქვათ, ქართველობა, რომელიც საზღვარგარეთ მუშაობს, მეგობრებო, ისინი საშუალებას გვაძლევენ ჩვენ, რომ მათი დახმარებით ევროპულ ბაზარზე, ასე ვთქვათ, გავიტაროთ ეს ინფორმაცია და გამომდინარე იქიდან, რომ როგორც საქართველოს მოსახლეობა დღეს ვინც საქართველოში იმყოფება, არიან ინვესტორები, 2000-მდე ინვესტორი ყავს საქართველოში, ასევე საზღვრებს გარეთაც თავიანთ ახლობლებს, მეგობრებს, დაინტერესებულ ადამიანებს მისცენ საშუალება, რომ ინვესტირება გააკეთონ. გასაგებია, რომ დღევანდელი ინვესტიცია Skyward Community-ს პლატფორმაზე, რომელიმე პაკეტის შეძენაში ხვალ არ იძლევა მოგებას, მაგრამ უახლოეს მომავალში ეს თანხა 10-ჯერ, 20-ჯერ და შეიძლება 100-ჯერაც გაზრდილი საშუალებების მეთოდით დავიბრუნოთ უკან. იგივე როგორც თანხის დაბრუნება შეიძლება, ასევე ამ ინვესტიციებით მუდმივად შეგვიძლია რომ მივიღოთ დივიდენდები და მივიღოთ მონაწილეობა, თუ კი გვექნება ისეთი რაოდენობა, რომ მონაწილეობა მივიღოთ მიზნობრივ პროექტებში ჩვენი აქციებით
თვითონ კომპანიმაც გააკეთა შესყიდვა ამ აქციებისა, უკან შესყიდვა გააკეთა პენსიონერებზე. სხვადასხვა მეთოდებით პირველ 5000 ადამიანს გაუკეთა შესყიდვა, ნუ ვისაც უნდოდა რომ გაიყიდა აქციები, მათ ესენი გაყიდეს. პირველ ჯერზე იყო 1.37-დან თანაბარდობით, მეორე ჯერზე 1.17-დან თანაბარდობით და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყველანი ვინც ვართ აქ ინვესტორები, ზუსტად ვიცით, რომ უახლოეს პერიოდში, რამდენიმე წელიწადში ჩვენ გვექნება სარგებელის აღების საშუალება. ჩვენ რომ ეს წლები ვიყოთ Skyward Community-ის პლატფორმაზე, ვიმუშაოთ, გამოვიყენოთ ბიზნეს პლატფორმა, გქონდეს შემოსავალი და ასე შემდეგ, რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ სარგებელი ვნახოთ მანამდე, სანამ კომპანია დაიწყებს თქვათ დივიდენდების გაცემას, ან უფრო მეტი სარგებლის შესახებ ვისაუბრებთ უახლოეს პერიოდში, რა უნდა გავაკეთოთ დღეს ჩვენ ამისათვის. იცით, ხშირად ვამბობთ ხოლმე, ადამიანები როდესაც რაიმე კომპანიაში შედიან, ყველას უთულოდ ეჩვენება ის სისტემა, იმიტომ რომ შეიძლება ამ თემასთან შეხებაში არ იყვნენ, მით უმეტეს თემა, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობ და ვატარებ პრეზენტაციებს ამდენი წელია, ეს თემა არის ძალიან ბევრშიც დღეს ჯერ კიდევ ახალი, მე რა რომ ჩვენ ვართ შიგნით კომპანიაში და ვიწევთ ჩვენს ახლობლებს და მეგობრებს სათანამშრომლოდ, თანამშრომლობისთვის, მე რა ძალიან დიდი პროცენტი ადამიანებისა საერთოდ არ არის სახელმწიფოში, რომ არსებობს ესეთი სატრანსპორტო სისტემები, მალე გამოჩნდება სხვადასხვა ქვეყნების, ასე ვთქვათ, ინდუსტრიაში, სატრანსპორტო ინდუსტრიაში სხვადასხვა ქვეყნებში გამოჩნდება, მაგრამ მოჯერჯერობით მისი ეს პროცესები მიდის მხოლოდ არაბეთის ემირატებში და ვინც იქ მოძრაობს, ვინც იმასთან ამ ქვეყანასთან შეხებაში, ან ბიზნესი აქ, ან ხშირად მოგზაურობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისინი არიან სახელმწიფოში, თუ რას წარმოადგენს ეს სატრანსპორტო სისტემა, რას წარმოადგენს. დიახ. ესე იგი, სულ ვამბობ ხოლმე ერთი და იგივეს, თუმცა მინდა დღესაც გავიმეორო, რომ ადამიანები ერთ რაღაცაში უნდა მიხვდეთ და დარწმუნდეთ, რომ არაფერი რთული არ არის, თუ კარგად გავიგებთ, რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ. ეს ნაბიჯები არის ძალიან მარტივი, უბრალოდ უნდა გავაკეთოთ. აი ეს ნაბიჯები, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, სულ 4 ნაბიჯიანი სისტემა გვაქვს. 4 ნაბიჯი ნიშნავს, რომ თუ ეს ნაბიჯი შენ არ გააკეთეთ, თავისთავად ეს არ მოხდება. სწორედ ასეთი მარტივი ნაბიჯებით დაიწყეთ ჩვენ მუშაობა 2017 წელს და ადამიანებს ველაპარაკებოდით ძალიან მარტივ ენაზე, რომ არსებობს ასეთი სისტემები, რომ ეს ინერგება მსოფლიოში, პლანეტაზე, რომ ეს გადაარჩენს ეს სისტემები ეკოლოგიურ მდგომარეობას პლანეტაზე და რომ პლანეტაზე არ არსებობს ტიხარები, ამ ანატოლიუსკის სიტყვებს ვიმეორებდით და ვეუბნეოდით საზოგადოებას, რომ ყველგან სადაც არ უნდა ხდებოდეს დაბინძურება და ეკოლოგიური კატასტროფები, ეს შეეხება ყველას და ყველაფერს. თქვენ კარგად ხედავთ დღეს სატელევიზიო გადაცემებში, მეცნიერების კვლევებში და ზოგადად ყველგან ხედავთ, ზოგს ამის ხედვაც აქვს, ზოგს ამას ეუბნებიან, თქვათ, ასწავლიან და ასე შემდეგ, რომ ეკოლოგია არის დღეს კატასტროფული მდგომარეობაში მთელს პლანეტაზე, მას სჭირდება გადარჩენის საშუალებები, მეცნიერება ზიან და ფიქრობს, მეცნიერება ზის და ფიქრობს, რომ რა მეთოდებით შეიძლება ეკოლოგიური კატასტროფებისგან მიხსნათ თავი. თავი და პლანეტა ვიხსნათ, ხო? იცით რა არის? თუ ასეთი გლობალური საკითხის მიუდგებით ჩვენ ამ თემას, ანატოლი იუნიცკის იდეოლოგია წარმოადგენს სწორედ ამას, გადავარჩინოთ პლანეტა. არ არის ეს მაღალფარდოვანი სიტყვები, ამ ადამიანს აქვს ცხოვრება გავლილი, ამ ადამიანმა გაიარა ჩერნობილის აფეთქების კატასტროფების იმ თავის სოფელში, სადაც გაიზარდა, სადაც დღესაც კი არავინ არ ცხოვრობს და დაიცალა ეს სოფლები და ეს რეგიონები, იმიტომ რომ იქ იყო ძალიან დიდი გამოსყიდება, ძალიან დიდი გზა აქვს გავლილი, გარდა ამისა კოსმონავტიკაში მუშაობდა და აქვს უდიდესი გამოცდილება სხვადასხვა საკითხებთან, კოსმოსთან და ასე შემდეგ, აქვს მეცნიერული კვლევები, აქვს ძალიან ბევრი თავის საკუთარი კვლევები და ნაშრომები და იქ ყველგან საუბრობს იმაზე, რომ არსებობს გზები გადარჩენის, მაგრამ ეს არ არის გლობალური გზა, ეს არის ცოტ-ცოტა და ყველამ უნდა აკეთოს ის, რასაც ცოტ-ცოტად გავაკეთებთ, აი ეს იქნება გადარჩენა. ჩვენ მოდით იმაზე ვილაპარაკოთ, თუ ჩვენ გვინდა მონაწილეობა მივიღოთ ასეთ გლობალურ პროექტში, რაღაცა მაინც გავაკეთოთ. რა შეიძლება იყოს ეს რაღაცა? თუნდაც ეს რამდენიმე ნაბიჯი. თუნდაც ის, რომ ჩვენ ჩვენი საკუთარი დამოკიდებულებით გავაკეთებ ინვესტიციას ამ პლატფორმაზე, ხო? თუნდაც ის, რომ მოზიდვა, ინვესტიციების მოზიდვა ამ პროექტს უფრო სწრაფად
წაიყვანს წინ, თუნდაც ის ჩემი ჩარებული ინვესტიცია, ეს არის 5000, 10000 და 50000, ხო? რამდენად წაწევს ამ პროექტს წინ? თუნდაც მე რომ მოვიზიდო ინვესტორები, მე რომ ვესაუბრო ამ თემებზე ყველას, მე რომ გავაგებინო რა შეიძლება მეტ საზოგადოებას და ხალხს, რომ ჩვენ გვაქვს გამოსავალი ეკოლოგიური კატასტროფებიდან გამოსვლის. ჩვენ ვიცით გამოსავალი, ჩვენ შევცვლით სამყაროს, ჩვენ შევცვლით პლანეტაზე სიტუაციას, ჩვენ შევცვლით ჩვენი შვილების მომავალს. გავაუმჯობესეთ მათ ჯანმრთელობას. თუ ჩვენ ეს ყველაფერი საჩვენოა და ჩვენ ამას მივიღებთ, ერთი პატარა ნაბიჯი გავაკეთოთ ჩვენს პირადად. და მარტო სხვას არ მოუწოდოთ და მარტო სიტყვით გამოსვლა არ დაგვრჩეს, ასე ვთქვათ, ნათქვამი ნათქვამად, ხო? აი მე ვთვლი, რომ ეს პროექტი, თუნდაც ასე მარტივად რა ხსნათ, პროექტის Skyworld Community სწორედ ამას წარმოადგენს. ეს არის პროექტი, რომელიც ზრუნავს სწორედ ჩვენი შვილების მომავალზე. მოდით დაუგეთ ხარში, მოდით გავუკეთოთ ხარდაჭერა ჩვენი პირადი ინვესტიციით და თუ კი მეტი გვინდა, ცოტა მეტი გავაკეთოთ ვიდრე პირადი ნაბიჯი, სხვასაც გავაგებინოთ ამის შესახებ. აი ეს პირველი ნაბიჯი, აქ რომ წერია პირველი ნაბიჯი, ხო? აი ეს პირველი ნაბიჯი არის სწორადაც დაპატიჟება აწერია ამ ნაბიჯს, ამ სიტყვას შევცვლიდი მაგალითად, რომ ეს არის პირველი ნაბიჯი ადამიანებთან კონტაქტი, რომლებსაც გვინდა რომ გავაგებინოთ ამ საკითხის შესახებ. მნიშვნელობა აქვს, ეს კონტაქტი დაპატიჟება იქნება, უბრალოდ ინფორმაციის მიწოდება იქნება, ვინ არის ეს ადამიანი, ახლობელი ოჯახის წევრი, ნათესავი თუ ვინ, მაგრამ თუ ჩვენ ჭკვიანურად მიაზროვნებ და თუ ჩვენ ჭკვიანურად მივხვდებით ამ საკითხს, ჩვენ მივხვდებით, ვის შეიძლება შევთავაზო აი ეს პროექტი და ინვესტიცია ამ პროექტში, ვის შეიძლება ესმოდეს ეს თემა, ვის შეიძლება აინტერესებდეს. თუ ამ კუთხით მივხვდებით, არ დაგვჭირდება მაგალითად 300 კაციანი სიის დაწერა და 300 ადამიანიდან მე რეკვა ყველასთან სათითაოდ და ამ პროექტის შეთავაზება. თუმცა არსებობს შაბლონური ტექსტებიც. აბსოლუტურად შაბლონური, მაგალითად მიესალმებით ადამიანს, მოგესალმებით, გამარჯობათ, როგორ ახართ და შემდეგ შეგვიძლია უთხრათ, რომ საქმეზე გირეკავთ და მინდა რაღაცა გაჩვენო, სიახლე, ახალი პროექტი, ახალი წინადადებები და ასე შემდეგ. ის რაც დღეს აწუხებს ყველას იმ თემას ეხება, რას ეხება ეკოლოგიას ეხება, რას ეხება სატრანსპორტო სისტემას, იცით, დღეს ძალიან ხშირად დაბადებები არის ხოლმე ან რაღაცა კომპანიაში, ან რაღაც ბიოდრამატებზე, ან ნუ ხდებით. ჩვენ ნახეთ რა შეთავაზებებს, დააკვირდით რომ ჩვენი წინადადებები და შეთავაზებები განსხვავდება სხვებისგან. ეს თემა ეხება სატრანსპორტო ინდუსტრიას, ინოვაციურ ტექნოლოგიებს, სატრანსპორტო ინდუსტრიას, ინოვაციურ ტექნოლოგიებს და ეკოლოგიას. გაინტერესებს? ისეთი თემა რო დღეს ყველას აწუხებს ეს. ეუბნები ადამიანს, მეგობარს თუ ახლობელს თუ მეზობელს, ხო? ეს არის თემა, რომელიც ყველას აწუხებს, ყველას აღელვებს. მაგრამ შენ იქ ისეთ რამეს მოისმენ, ასეს დაინახავ, რომ შენ გჭირდება. შენთვისაც არის მნიშვნელოვანი. ან მომისმინე, თქვა თუ ონლაინით იქნება, ან გისმენთ ეს ადამიანი, ან ეპატიჟებით სადმე, გინდათ ყავაზე და გინდათ ოფისში და ასეთი სახით იწყება თქვენი დაპატიჟებები. გამიგეთ? აი ეს მომენტი. არის მეორე. ჩვენ სისტემას აქვს Skyworld Community, აქვს ონლაინ რეკლამა გაკეთებული სამწუთიანი სამწამიანი და ასე შემდეგ. ეს რეკლამები არის დაშვებული სოციალურ ქსელებში. სოციალურ ქსელებში ადამიანები, როდესაც ამას აწყდებიან და უყურებენ ამ უნიკალურ სატრანსპორტო სისტემას და თან წერია იქ და ხმოვანი შეთავაზებაც არის, რომ ეს არის შემოთავაზება, $100 შეგიძლია მოხდე ამ პროექტში და გააკეთო ძალიან ბევრი რამ. ადამიანი ხედავს, რომ უნიკალური სატრანსპორტო სისტემებია, ჰაერში ჩამოკიდებული აგერსურაჩი ჩანს, ხო? იქ არის შეთავაზება, იქ არის $100, რომელიც შეიძლება მართლა ადამიანმა ნებისმიერ სიტუაციაში იშოვოს, ხო? და ინტერესდება, რა შეიძლება მე აქედან მივიღო. ეს ადამიანები შემოდიან დიდო გენერაციის პროგრამით ჩვენთან, შემოდიან ჩვენთან კონტაქტზე, მე პირადად WhatsApp-ში მწერენ ეს ასე ვთქვათ, დაინტერესებული პირები. ვიღებთ ამ ტელეფონს და ურეკავთ. ის ადამიანი უკვე გველოდება ჩვენ ამ რა შეთავაზებას გავუკეთებთ. ხანდახან თვითონ წერენ. მითხარით რა ხდება, მაინტერესებს ინოვაციაც, ესეც, სად დავრეკო, როგორ დავრეკო და ასე შემდეგ. მეხთი, ისე იგი ფაქტიურად გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია და გვინდა, რომ ჩვენს ახლობლებს დაუზიაროთ ჩვენი უნიკალური პროექტის შესახებ, ამის გარდა არის აბსოლუტურად უცხო საზოგადოება, რომელიც თვითონ შემოდის სოციალურ ქსელებში, ნახულობენ ამ რეკლამას, შემოდიან, მიკავშირდებიან და აქეთ ხდხოვენ ინფორმაციის გაცემას. ესე იგი,
დაპატიჟება სიტყვა ნიშნავს იმ კომუნიკაციას, რომელიც კომუნიკაცია, რომელიც შენ მოგიყვანს ახალ პარტნიორს, ინვესტორს და ასე შემდეგ. ეს არის პირველი. გააჩნია, ვინ რა მიმართულებით იმუშავებს, ვის რა აწყობს, ვის რა მოწონს და ვის რისი უნარი აქვს მეგობრებო. ამიტომ ვის რისი უნარი აქვს. ეს არის პირველი ნაწილი, პირველი ნაბიჯი. ეხლა თუ ჩვენ მაგალითად ავიღებთ მეორე ნაბიჯს, ესე იგი პირველი შეხების და კომუნიკაციის შემდეგ, რა თქმა უნდა, ადამიანს ინფორმაციის მიწოდება ჭირდება. შეიძლება იმას ძალიან უნდოდეს თქვენთან საუბარი და თქვენი საუბარი იყოს გადამწყვეტი მისთვის. შეიძლება ამ ადამიანს ჭირდებოდეს დოკუმენტალური მასალა. შეიძლება ამ ადამიანს ჭირდებოდეს ვიდეო მასალა. შეიძლება ამ ადამიანს ჭირდებოდეს ოფიციალური წყაროები. გამიგეთ, აი ეს ოფიციალური წყაროები ჭირდებოდეს. შეიძლება მას ჭირდებოდეს ოფიციალური პირების განმოსმენა. და არ ვიცი კიდე რა ჩამოვთვალო, მაგრამ მე ის მინდა გითხრათ, რომ ის რაც არ უნდა დაჭირდეს ადამიანს, ჩვენ ყველაფერი გვაქვს. ჩვენ გვაქვს ოფიციალური წყაროები. ჩვენ ყავს ოფიციალური პირველი პირები, რომლებიც გამოდიან სწორედ ეხლა, ხვალ, ხვალი არის ხუთ შაბათი, 28 რიცხვი და 5 საათზე, მოსკოვის დროით 5 საათზე, ჩვენ დროით 18 საათზე დაიწყება ყვალი მაგიდა, სადაც ადამიანები დაესწრებით, ყველანი, ყველა შეგიძლიათ დაესწროთ, მუს მოგაწოდებთ. და მოისმინოთ კომპანიის დირექტორთა საბჭოს, მართველობითი საბჭოს წევრებისაგან ისეთი ინფორმაციები, რომელსაც პირადად ანატოლი ლინსკის პირიდან მოისმენთ. ესენი არიან პირველი პირები, რომლებიც ერთადერთი პლატფორმაა Skyward Community, რომელიც ემსახურება ამ თემას, აი ამ საინვესტიციო ფონდია, სწორედ ამ ინვესტიციებს მოზიდვა, სხვა ასეთი კომპანია არ აქვს ანატოლი ლინსკის, არც ეს არ არის მისი საკუთრება, მაგრამ ეს ერთადერთი პლატფორმაა, რომელიც აკეთებს სწორედ რეალიზაციას ამ საინვესტიციო წილობრივი მონაწილეობის თემაშია და ადამიანებს ეს აინტერესებს. თქვენ შეგიძლიათ დააბადოთ იქ პარტნიორები, თქვენ შეგიძლიათ დააბადოთ სტუმრები. გამიგეთ და ეს ყველაფერი გამოიყენოთ. სულ თავიდან რომ დავიწყოთ, ყველაზე მაღალი შელოვნებიდან, ხო? რა გვაქვს კიდევ ჩვენ? ჩვენ გვაქვს პლატფორმაზე ოფიციალური წყაროები, ჩვენ გვაქვს ახალი ამბები. ჩვენ გვაქვს YouTube-ის არხზე ახალი ამბები. ჩანაწერი ვიდეო მასალები ძველი ახალი, რა იყო 2014 წელში და რა არის დღეს, რა იყო 2017-ში და 18-ში დუბაიში და რა არის დღეს, ძველი ახალი. და ეს რატო გიყვებით ასეთი მეთოდით? იმიტომ რომ თუ ადამიანს გინდათ მიაწოდოთ ინფორმაცია, გააჩნია ვინ არის ეს ადამიანი, რას ითხოვს თქვენი სტუმარი, რა უნდა მას, როგორი ინფორმაცია უფრო უნდა იცით, რა არის მინიმუმ უნდა ვიცოდეთ და გავარკვიოთ, აი მის უნარი უნდა კონტეს გავარკვიოთ, რა ნაწილი შეიძლება, როგორი ვერსია შეიძლება მივაწოდოთ ჩვენ სტუმარს, რა ვერსია მოწონს მან. და ყველაზე კარგი ვერსია, რომ იცოდეთ, რომ გითხრათ, არის პირადი კონტაქტი. აი ჩართეთ მაგალითად ზუმი, შემოიყვანეთ ადამიანის სტუმრად, თქვენ ეს მასალები ყველაფერი გამზადებული გაქვთ, ურთავთ ამ მასალას პირდაპირ და უხსნით რა არის ეს. აი როგორც ექსკურსია მძღოლი, დაყავს ისტორიულ ძეგლებთან, მიიყვანს ჩვენს ტურისტებს, ძეგლი დგას და შენ ამ ძეგლის შესახებ უნდა ელაბარაკო. აი ესეთი ვერსიები უამრავი გვაქვს. თუმცა იმ ვიდეო მასალაში თვითონაც ლაპარაკობენ, მაგრამ უკვე დაზეპირებულიც გვაქვს ეს ვიდეო მასალა და ხანდახან არის ხოლმე, რომ ადამიანს ვიდეო მასალას გადაუგზავნი, ვიღაცამ რუსული არ იცის, ან არ უნდა ანარღებულობს რუსულ ენას, ეგ თუნდაც ეს იყოს, ხო? ან აძლევ ვიდეო მასალას, მე აჭერს ერთხელ ხსნის და იმ წუთში არცალია და როცა მეორედ უნდა ჩართოს, ავიწყდება და ვერ თავს. უკვე ძალიან ბევრი წინააღმდეგობა არსებობს, რომლის გამოც ადამიანი ამ ვიდეო მასალას ვერ ჩატოდება. თქვენ თუ გინდათ რომ დარწმუნდეთ, ეს ადამიანი მზად არის თუ არა ინფორმაციულად მაინც, იცის თუ არა რაიმე, ან გაიგო თუ არა მან იმის შესახებ, რაც თქვენ გადაუგზავნეთ, ან უყურა არ უყურა, ყველაზე კარგი ვერსია თქვენ თვითონ გააკეთოთ ეს. დაითახმოთ ადამიანის შეხვედრაზე, შემოიყვანოთ ჩართო, დააჭიროთ თუნდაც ტელეფონში, სადაც არ უნდა იყოს, თქვენთან ერთად გაიაროს ექსკურსია, აი ამ პატარა ექსკურსში შეიყვანოთ თქვენ ის მოვლენები და ის წერტილები, აღნიშნოთ იმას, გაუსვათ ხაზი და წითელი ხაზი ისეთ ადგილებში გააკეთოთ, სადაც თქვენ ფიქრობთ, რომ მისთვის ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ადამიანი თქვენ იცით ვინ არის და რა არის. რა უფრო მოეწონება, ვიდრე დატოვოთ მარტო ამ ინფორმაციასთან, მაგალითად ვიდეო ჩანაწერებთან და რაღაცებთან, და იმ წუთში, როდესაც ის ამას უყურებს, მისი ყურადღება კაცმარეცი სად არის და ან არის
ის ბოლომდე ამ წუთში ვიდეო მასალაში ან არ არის. ძალიან ძნელია უცხო ადამიანს, აი თქვენი თავი წარმოიდგინეთ, გადმოგიგზავნეს რაღაც ვიდეო. კი ბატონო, თქვი რომ მე ეს მომეწონა. მე მქონდა სხვა ჯერ ასეთი ერთ-ერთი მაგალითი, დაინტერესდით ერთ-ერთი პიროვნებით, რომელიც ატარებდა ტრენინგებს. და თქვი რომ ხო ეს კაცი მე ძალიან მაინტერესებს. Ну, ჩვენ შუამავალმა, ასე ვთქვათ, ახლობელმა მიტყა ეს ისეთი მაგარი პიროვნება, ატარებს ისეთ მაგარ ტრენინგებს, ასეთებს მართლა ძალიან დაინტერესდი და მე მომაწოდეს მისი ბმული. მე უნდა ჩართულიყავი პირდაპირ ეთერში და ზუსტად იმ მომენტში ვერ დავაჭირეთ იგი არ მეცალა. თუმცა იქ გიწერენ მერე რომ ეხლა თუ ვერ დაждებით, მერე ჩანაწერს მოიცვენთ. მერე ის ჩანაწერი ალბათ რომ არ მოგატყოთ 1000 ჯერ გადმომიგზავნეს ელექტრონულ ფოსტაზე, ცალკე WhatsApp-ზე, ცალკე, არ ვიცი რა იყო ეს, რა ინფორმაციები ვერ გეტყვით, კინაღამგული შემიწყდა და ესე იგი მომაყარეს ეს მასალა, რომ მომესმინა ამ კაცისთვის და იმის მე ალბათ გავიდა ნახევარი წელიწადი და ლამის ყოველ დილას შემომდის ელექტრონულ ფოსტაზე მისი SMS-ები, რომ ეს წაიკითხე, ის მოისმინე, ეს წაიკითხე, ის გააკეთე და იცით რა, არც ერთხელ არ მომისმენ და ბოდიშს ვიხდი და შეიძლება გული აგერიოს ადამიანმა აი ამდენი ინფორმაცია რომ დაგაყაროს თავზე. მე არ ვიცი რამდენად მუშაობს ეს მათთვის და აქ თუ არა ესეთი აუდიტორია, მაგრამ მართლა სერიოზულად დაინტერესებული ადამიანს და მე მართა აბსოლუტური წინააღმდეგობა რომ ამ კაც ცხოვრებაში აღარ მოუსვენ ალბათ. მიხვით ამით რამიდა რო თქვა, თუ ადამიანმა არის ეს მოზომილად თითოეულ კლიენტთან როგორი მუშაობს, ჩათვალეთ რომ ეს ადამიანი დაკარგულია. ანუ იგი დაკარგულია და მორჩა. ამიტომ ეცადეთ დოზირებულად, სწორად, კონკრეტულად და ძალიან ლაკონურად, მოკლედ და ლაკონურად ადამიანს საერთო აზრი გადასცეთ ამ თემასთან დაკავშირებით და რაღაცა ზედმეტი არ გააკეთოთ. ამიტომ ყველაზე მეტად აი ეს მნიშვნელოვანია, როგორ მივაწვით მეორე ნაბიჯია ყველაზე მნიშვნელოვანი. როგორ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია ადამიანს, რომელიც უკვე ვთქვათ, ასე ვთქვათ, დავაინტერესებ, ხო? შემდეგი ნაბიჯი მესამე, თუ კი ჩვენთან ერთად გაივლის ამას ყველაფერს, არაჩვეულებრივია, იმიტომ რომ ჩვენ აქვე უკვე რომ დავამთავრებ, შეგვიძლია შემდეგ შეხვედრაზე ვისაუბროთ. შემდეგი ზარი გავაკეთოთ, უთხართ რომ მე შენ დაგირეკავ, კი არ დანიშნო უკვე წინასწარ დრო, არამედ უთხარ რომ დაემშვიდობოთ, არსად აღარ დაბადეშოთ, არაფერი არ შეეხოცოთ და უთხარ მე შენ დაგირეკავ ამდენ დღეში. და მე და შენ ბევრად უფრო ღრმა თემაზე ვილაპარაკებთ. ეს იქნება ის, რა შეიძლება შენ მიიღო აქედან, რა შენ მოისმინე. მიხვდი, თქვენ არანაირად არ უხსნით მეორე შეხვედრაზე მარკეტინგებს, შემოსავლებს, ფულს, ამას მიიღებ, იმას მიიღებ, აქციები იყიდე და არ იყიდე და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა თქვენ ამას არაკეთებ. აქ არის მხოლოდ აცნობთ თქვენ ადამიანს ანატოლი უნიცკის თელი თავისი შინაარსით, თელი თავისი იდეოლოგიით. ვინ არის, რას აკეთებს, როდის რა გაკეთდა და როდის დაიწყო და დღეს სადავართ. აი ამას აცნობთ და მესამე შეხვედრაზე, მესამე ნაბიჯზე არაფერს არ უთანხმდებით, ემშვიდობები და უბრალოდ რომ რამდენიმე დღეში დაგირეკავ და მე და შენ უკვე ვისაუბრებთ იმაზე, თუ შენ რას მიიღებ აქედან. მიხვდით, რა იქნება შენთვის ყველაზე საინტერესო. ადამიანი მიდის თქვენიდან დაინტერესებული უკვე, იმიტომ რომ სიახლეები მოისმენა უამრავი და ფიქრობს, ნეტა კიდევ რა არის ისეთი, რაც მე ჯერ არ ვიცი და ამას მეუბნება მზია, ხო თუ მზია თუ ეკა თუ ვინც არის. ამიგეთ. ასე რომ აი ეს იქნება მესამე ნაბიჯი და როცა ის ადამიანი აუცილებლად ინტერესით მოვა, შეგხვდებათ შეიძლება ონლაინში, შეიძლება სადმე კიდევ და აქ უკვე უნდა ელაპარაკოთ შენ რას მიიღებ აქედან. რომ შენ იყიდი თუ იყიდის აქციებს, ესე იგი აქედან რას მიიღებს? აიდები და რას მიიღებს, თანამშრომლობით რას მიიღებს, შემოსავალი როგორი ექნება, რა პროცენტი ექნება, დივიდენდებს როდის მიიღებს და ნუ ასე შემდეგ ყველა ის მოგებები, რომელიც მას ექნება ჩვენი პლატფორმაზე რეგისტრაციის შემდგომ და შეგიძლიათ უკვე ამ მესამე ნაბიჯზე რეგისტრაციას კი გააკეთებინათ, რატომ რო თქვენ საუბრობთ და არგუმენტებად მოყავთ პლატფორმა, რომელშიც ის არ არის. თქვენ საუბრობთ და არგუმენტებად მოყავთ ისე პლატფორმა. ისე თქვენ რა ზედაც ლაპარაკობთ, თქვენ ადასტურებთ იმით, რომ ეს ამას შენახავ აი აქ პლატფორმაზე, ამას შენახავ აი აქ პლატფორმაზე. მაგრამ ის ამ პლატფორმაზე არ არის და უბრალოდ მოდი ბარემდე ხარ დარეგისტრირდი და ჩვენ რო დავშორდებით ერთმანეთს, შენ თვითონ შედიხარ და ნახულობ ამასაც. ამიგე დატოვეთ მარტო იმ პლატფორმასთან, თუ უკვე შეიძლება.
თუმცა შეგიძლიათ იქვე გარეგისტრირდეთ, იქვე გაუხსნათ, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია არანაირად არ უნდა მიაწოდოთ და როდესაც ადამიანი იცის ანტოლინსკის ისტორია, მისი იდეოლოგია, მისი პროექტის შესახებ, მისი განვითარების შესახებ 2022 წელია, სულ დარჩენილი ერთი ეტაპი, ძალიან ცოტა დრო დარჩა და მან იცის, რომ მან შეიძლება მიიღოს სარგებელი თუ ამ დროის გამოყენებას სწორად შეძლებს და ისარგებლებს აი ამ 15 ეტაპით. ის მიდის სახში, აინტერესებს რა დიდი უნდა ისარგებლოს, რატო შედის პლატფორმაზე, იმიტომ რომ მან უკვე იცის, რომ დრო შეზღუდულია, ცოტა დროა დარჩენილი და ამ შეზღუდულ დროში ფიქრობს, დავჯდები მე დღეს თუ არა ხვალ, მე შევალ, გავერყვევი, წავიკითხავ და იქნებ ვიპოვო ის, რაც მე მინდა. იქ რო შედის პლატფორმაზე ძალიან დიდი ინფორმაცია, სიახლებია ფაქტურად ის პლატფორმა, სადაც არ უნდა დააჭიროს მან, თქვენი მონაყოლის დადასტურება ხდება. თქვენ იქ არ ხართ, მაგრამ ის ადასტურებს ეს პლატფორმა თქვენ მონაყოლს. და ის დამოუკიდებლად, აი ამ მესამე და მეოთხე ნაბიჯს შორის, აი აქ დამოუკიდებლად ერკვევა აი ამ თემებში და ამ საკითხებში. და შემდეგ, როდესაც თქვენ კიდევ მეოთხე ნაბიჯს აკეთებთ მასთან უკვე, ხო? აი მერე უკვე შეგიძლიათ კითხოთ, რომ თქვენ უკვე შეგიძლიათ კითხოთ, რომ მაგალითად რა რომელი წინადადება უფრო მოგწონს, რა გადაწყვეტილება მიიღე, ხო? მე შემიძლია დაგეხმარო, ის უკვე რეგისტრირებული არის და ანდა ეუბნებით, რომ ჩვენ შეგვიძლია დავჯდეთ და გავიაროთ ეს პლატფორმა და აგიხსნი, რომელი უფრო არის სარგებლიანი პაკეტი შენთვის. ან როგორ უნდა მოიქცე, რომ შენ მეტი სარგებელი მიიღო, ხო? ან აქციები აჩვენოთ, ან შეიძლება ქონდეთ სასაჩუქრე კუპონი. მოკლედ ძალიან ბევრი ვერსია არსებობს, რითიც შეგიძლიათ თქვენ დაინტერესოთ ეს ადამიანი, ხო? და აი შემოიყვანოთ სწორედ ამ მოტივით, შემოიყვანოთ იდეა შეხვედრაზე და აქ უკვე კონკრეტულ თემებზე ილაპარაკოთ. იმას აუცილებლად ეთქვება შეკითხვები. ამ შეკითხვებთან დაკავშირებით თქვენ შეგიძლიათ მას კითხვებზე პასუხიც გასცეთ. ხო? ეხლავე მეგობრებო, ერთი წუთით. ხო, თქვენ შეგიძლიათ უკვე მას კითხვებზე პასუხიც გასცეთ. ხო? და ჩამოყალიბდება ფაქტურად ადამიანი. ჩამოყალიბდება ფაქტურად ადამიანი, რა გააკეთოს და როგორ გააკეთოს. მოკლედ აი ეს პირველი ეტაპი, ფაქტურად მე დეტალებში გავიარე თქვენთან ერთად, რომელიც შეგიძლიათ გაიმეოროთ, ხო? ესე იგი. რა არის შემდეგი ნაბიჯი? ეხლა ჩვენ ერთი რაღაცა აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვართ ამ პლატფორმაზე, ვარ უკვე რეგისტრაციაში, ყავს პარტნიორი, შეიძლება არც ამ ყავს, სულეთ ახალი ადამიანი მყავს, არის 7 ამოცანა. არის 7 ამოცანა, როდესაც აი ამის შესრულებით თქვენ ჩათვლით, რომ ის საქმე, რაც წამოწებული გაქვთ თქვენს პარტნიორებთან ერთად, ფაქტურად შეიძლება რომ მოვიყვანოთ ასე რაღაც კომპლექსურ მასში, სისტემაში. ნახეთ რა არის ეს. პირველი, რაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, არ უნდა დავაუწყოთ ჩვენს პარტნიორთან ერთად, თუ თქვენ ახალი პარტნიორი ხართ ერთია და თუ მაგალითად ძველი პარტნიორი ხართ და გყავთ რამდენიმე ადამიანი, მასთან გააკეთებთ. თუ თქვენ თვითონ ახართ ახალი, ეს უკვე კარგია, ესე იგი თქვენ ფაქტურად იცით რა მიმართულებით უნდა წახვიდეთ, ხო? თუ არ აქვს სპონსორი და თქვენ თვითონ დარეგისტრირდით. ესე იგი, ნახეთ რას ნიშნავს. პირველი, გავარკვიეთ მიზნები. რას ნიშნავს გავარკვიოთ მიზნები? თუ მაგალითად მე ახალი მოსული ვარ კომპანიაში, დარეგისტრირებული ვარ, პირველი მე ჩემი მიზანი და გავარკვიო. თუ ყავთ პარტნიორი, აუცილებლად მასთან ერთად დაჯექით და ახალ პარტნიორთან ერთად გაარკვიეთ რა მიზნებს ემსახურება მისი კომპანიაში გაერთიანება. მესმის, რომ მაგალითად ადამიანს დაინტერესა ინვესტიციებმა, ისიც საინტერესოა, ხო? ისიც მესმის, თქვა უკვე რომ მას ბიზნესი აინტერესებს, ყველაფერი მესმის, მაგრამ დააკონკრეტეთ მასთან ერთად რა არის მიზანი, კონკრეტული მიზანი, უახლოესი მიზანი. რა აქვს მას მიზნად, მაგალითად ერთი თვის განმავლობაში რა უნდა რომ მიიღოს Skyward Community-დან? ან თქვა 3 თვის განმავლობაში რა უნდა რომ მიიღოს, გამიგეთ?
ან 6 თვის განმავლობაში მინიმუმ უახლოეს მიზნებზე მას ელაპარაკეთ. იმიტომ რომ ადამიანები მოდიან, დღეს არის ძალიან, როგორ ვთქვა, ახლა პრობლემურია სამსახურის დაწყება საქართველოში, და შეიძლება სწორედ იმიტომ მოდის, რომ ის ეძებს შემოსავალს, გამოსავალს ეძებს ელემენტარულად რაღაც გამოსავალი ცხოვრებაში ნახოს, ხო? და აი საინტერესო ის არის, რომ თუ ის ადამიანი იმისთვის არის მზად, უახლოეს პერიოდში რაღაც ნაბიჯები გადაადგას და უნდა რომ ქონდეს შემოსავალი, არავინ არის ის, ეს ადამიანი რა ქმედებებს გააკეთებს. გამიგეთ, ამიტომ მასთან ერთად კონკრეტულ მიზანზე ილაპარაკეთ. არა ზოგადზე და გლობალურზე და ცხოვრებაზე და ბიზნესზე და ასე შემდეგ, არამედ აი უახლოესი გადაწყვეტილებები კითხეთ მას. რა გინდა რომ მიიღო აი ამ მოკლე პერიოდში, მაგალითად რას ელოდების ქაიმორთ კომიუნიტისგან? რა მოლოდინი გაქვს? კი ბატონო, ყველაფერი მოხსნ, ყველაფერი შეერკვევა, მაგრამ შენ რა მოლოდინი გაქვს? შენ რას გინდა რომ მიაღწიო აქ? და რა პერიოდში გინდა რომ ეს მოხდეს? გამიგეთ? ეს ადამიანი თუ კი თქვენ ზუსტად გაგარკვეთ და თქვენ როგორ დასვათ შეკითხვას ამას აღნიშნულობა, აგიხსნიან რომ თუ კი მაგალითად ერთი თვის განმავლობაში ფიქრობს რომ ამის შესახებ გააგებინოს ადამიანს, იმიტომ რომ თუნდაც ის 15% მოეწონა, იმიტომ რომ ნუ ახლა თუ არის კვალიფიკაციებზე ლაპარაკი გასაგები რომ მინიმუმ 3 ადამიანი და მოიწვიოს 10 მოიწვიოს 3 მაინც გააფორმოს და ასე შემდეგ, თქვენ როგორც გამოსტელი სპონსორი ძალიან კარგად შეგძლიათ დააკვალიანოთ ეს ადამიანი და აუხსნათ რა ნაბიჯები უნდა გააკეთოს ამისათვის და იცით რა არის აი ამ შემთხვევაში, როდესაც ახალი პარტნიორია და აქვს ხოლმე აი ესეთი შეკითხვები, უფრო სწორად უნდა რომ ჩაერთოს პროცესებში, მაგრამ არ იცის როგორ, ხო? სანამ ეს ადამიანი აზრზე მოვა, ასეთი პირდაპირ ასეთი გამონათქვამით ვიტყვი, სანამ ადამიანი აზრზე მოვა, სპონსორმა უნდა შეასრულოს მის ადგილას როლი. ფაქტიურად ყველაფერს სპონსორი აკეთებს. ის უბრალოდ ამას უყურებს. და იმას ძალიან უნდა რომ დაინახოს ის შედეგი, ისი მოლოდინიც აქვს. და რაც უნდა რომ მოხდეს. ისე იგი თქვენ რას აკეთებთ? შეიძლება თქვენ მოსთხოვოთ მას სანაცნობოს ია და უთხრათ, ამ მოდი ის შეიძლება დაურეკოთ და დაუპატიჟოთ, შეიძლება მასვე გააკეთებინოთ, შეიძლება ეს გააკეთოთ თქვენ და ეს აყურებინოთ თქვენს ახალ პარტნიორს. როგორ მუშაობთ თქვენ? ამ თუ არის მაგასაც ზოგადად სისტემა, ჯგუფი არსებობს, ხალხი ლიდო გენერაციაზე მუშაობს, ან უბრალოდ ახლობლებს ეპატიჟებენ და აფორმებენ. აი ეს ახალი ადამიანი და მოახვედროთ ამ გარემოში, სადაც ეს მოძრაობები მიმდინარეობს. თუ ეს ადამიანი მოხდება აი ამ მოძრაობის გარემოში, რა მოძრაობებსაც აკეთებენ პარტნიორები, ეპატიჟებიან, ატარებენ პრეზენტაციებს და ასწოთ, სადაც ხვებიც არიან, არა მარტო არიან, ხვებიც არიან, იმ ხვებს თავიანთი სტუმრები ყავთ დაპატიჟებული, ამას ეს ხედავს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ახალი გაფორმებული ინვესტორი ისეთ გარემოში, სადაც არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ ძალიანაც კარგად ქონდეს დაგეგმილი მას ინვესტიციების მოზიდვა და მუშაობა, ფაქტიურად გადაიფიქრებს. გამიგეთ? ეს ადამიანი და მოახდეროთ გარემოში, სადაც მიდის პროცესი მუშაობის. თუ ესეთი გარემო თქვენ სისტემაში არ არის, თქვენ ეს გარემო არ აღგაქვთ, ხო? მაშინ სხვა სისტემაში მოახდეროთ. აი ახლა კიდე მინდა ხმამაღლა გამოვაცხადო და გამიმეორო, რომ ხვალ 28 აპრილს საღამოს 18 საათზე საქართველოს დროით, 17 საათზე არის მოსკოვის დროით, ხო? იქნება ჩართვა მგვალი მაგიდა. თქვენ შეგიძლიათ იქ პარტნიორის დასვათ. სრულიად ახალი თუ არის საუკეთესო იქნება, უკვე რეგისტრირებული, მაგრამ თუ რეგისტრირებულიც არ არის, შეგიძლიათ დაპატიჟოთ და უთხრათ რაღაცა მოტივით შემოიყვანოთ იქ და უთხრათ, რომ აი მე შენთვის ვაკეთებ ამას, რომ ეს არის პარტნიორების შეჩატარებული შეხვედრა, მაგრამ შენ შეგიძლია მოისმინო პირველი პირებისგან, ახალ გეგმებზე, ახალ სტრატეგიებზე, ყველაფერი მოისმინო პირველი პირებისგან. კი, მესმის შეიძლება ახლისთვის ეს ძალიან დიდი საჩუქარია, მაგრამ რატომაც არა, თუ კი მას უნდა რეალურად გულით რომ ჩაერთოს პროცესებში. ამაზე უკეთეს მომენტს მეგობრებო ვერ ნახავთ. სამ თვეში ერთხელ არის ხომ ესეთი ჩართვები, თებერვალში იყო, 4 თებერვალს ჩატარდა, ახლა უბრალოდ 3 თვე გადის და ახლა ტარდება ხვალ, ხო? ასეთ ჩართვებს აკეთებს ხოლმე მართლობითი საბჭო და იქ ისეთ საკითხებზე არის საუბარი, რომელიც ყველას აინტერესებს, როგორც პარტნიორს, როგორც მსხვილ ინვესტორს, ჩვეულებრივ ინვესტორს და სტუმარსაც აინტერესებს, ვინც დაინტერესებულია ჩვენი თემით. გამიგეთ? ესე იგი, ფაქტიურად ამ ადამიანის თქვენი ახალი პარტნიორის მიზნები თუ კი იცით და თუ ეს საერთოდ სხვა რაღაცას არ ეხება, ჩვენთან არის თავისი მიზნები და თავის ფიქრებით ჩვენ კომპანიაში და რაღაცას გეგმავს, რაღაცას მაინც, ხო? ეს უნდა გავარკვიოთ აუცილებლად. თუ გინდათ რომ ეს ადამიანი სწორ მისაზე დავაყენოთ, ხო?
ამიტომ გეგმავ დროს მასთან ერთად. ეს დაგეგმილი დრო გამოიყენეთ იმაში, რომ მასთან ერთად გაატაროთ რაღაც პერიოდი, თქვა 1 საათი Zoom-ში, 1 საათი online-ში, ან ყავაზე დაპატიჟეთ 1 საათი კაფეში და ილაპარაკოთ მხოლოდ ამ თემის გარშემო. ხო, აქვე მინდა აღნიშნო, რომ შეიძლება არის ხოლმე, რომ ადამიანებს რაღაცა საერთო ინტერესები ემთხვევა, ან რაღაცა საერთო კომპანიები ემთხვევა, ხო? ეცადეთ მაქსიმალურად, ეცადეთ, რომ როდესაც თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით ხდებით ადამიანს, იქ იყოს საუბარი მხოლოდ იმ თემაზე, რაც ეხება Skyworks Community. თქვენ თუ გინდათ, რომ ამ თემაში შემოიყვანოთ თქვენი ახალი პარტნიორი, სხვა რაღაც განყენებულ თემებზე საერთოდ არ უნდა ილაპარაკოთ. იტრიალეთ სულ ამ თემის გარშემო. რა თქმა უნდა, მსუბუქად ზეთემთან გადაჭარბებული არაფერი საჭირო არ არის, ხო? და სწორედაც აი ამ დაგეგმილ დროში, რასაც თქვენ დაგეგმავთ ერთად, აქ უკვე თქვენ შეგიძლიათ, როგორც მე თქვენ წაღა გითხარით, აჩვენოთ ეს დაპატიჟების მომენტი. ან საკუთარი ყავთ დაპატიჟებული და ასრებთ და ეუბნები, რომ მოდი აი მე ჩემი მეგობარი იყოს დაპატიჟებული. და დაესწარი ამ შეხვედრას, მომისმინე და მიხვდები, როგორ მიდის პროცესი მუშაობის. ან ეუბნები, თუ გინდა შენ დაპატიჟე შენი ახლობელი, მე ჩემსაც დავპატიჟებ და მოდი ერთად შევხვდეთ. შენ მარტო დაჭიქი, მომისმინე, ასე მოიქეცი, არიგებ და შენ ატარებ თელ შეხვედრას. მიყავ თავი და ბლონდე შენ, იმიტომ რომ ამ ადამიანს ჯერ ამის გამოცდილება არ აქვს. ესე იგი, ჩვენამით ვაჩვენებთ სიმარტივეს ჩვენი მუშაობის. არავით არ შემთხვევაში არ უნდა გავართულოთ, არ უნდა დავძაბოთ ადამიანი. მერე გარდა ამისა, ეს მეხუთე პრეზენტაცია ის ადამიანი ისმენს შენს პრეზენტაციას, გასაგები რომ თვითონაც ასე მოვიდა. შეიძლება თქვენი პრეზენტაციით მოვიდა და რეგისტრდა ინვესტიციას გაკეთა ყველაფერი, მაგრამ თვითონაც ადამიანი თავის გადაწყვეტილებებში არ თქვენი პრეზენტაცია დამახსოვრებული დიდათ არა აქვს. აქ უკვე ეს მოდის მოსასმენად და დასამახსოვრებლად. აი მე როგორ ვიქნებოდი მის ადგილას. ასეთი ფორმით მოვა. და არა თქვათი თავიდან, როდესაც პირველად გისმენდათ, რომ თავისი ინტერესები დაენახა, დარეგისტრირებულიყო და ინვესტიცია გაიკეთებინა. მიხვდით, როგორც პარტნიორი სხვანაირად სხვა გვერდიდან უყურებს ამ თემას, იქ უკვე თავისთავად წარმოიდგენს, როგორ უნდა გავაკეთო პრეზენტაცია, რომ დავაინტერესო და ინვესტიციები მოვიზიდო. გამიგეთ, ასეთი სახით უყურებს თქვენს პრეზენტაციას. ასე რომ, თქვენს ახალ პარტნიორს ხშირად უნდა მოასმენინოთ საკუთარი პრეზენტაციები. ძალიან ხშირად ჩვენი პარტნიორები არიდებენ ხოლმე თავს პრეზენტაციების ჩატარებას. პირიქით, თუ თქვენ გინდათ, რომ ახალი გაფორმებული ჩართოთ სისტემაში და დააკვირდით, თუ გნებავ გარშემო და დააკვირდით, ვინც ამას აკეთებს, ვინც ატარებს პრეზენტაციებს და ყავს თავისი ხალხი, თავისი პარტნიორები, თავისი სტუმრები, იმ ადამიანების სისტემები არის უფრო ფართო მასშტაბიანი, უფრო მეტად ეს არის, რა ქვია, გარშელი არამარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც. დააკვირდით ყველა ის ადამიანი, ვინც პრეზენტაციებს ატარებს, მაგრამ მარტო პრეზენტაციებს კი არ ატარებს, არამედ თვითონ ეპატიჟება თავის სტუმრებს, ერთი, თავისი პარტნიორები ყავს თავის საკუთარ პრეზენტაციებზე და თავის პარტნიორებს კიდე თავიანთი სტუმრები ყავთ. გამიგეთ, აი ასეთ შემთხვევაში, ვინც ამ სისტემას მიყვება, ეს არის დუპლიკაცია. თქვენ კარგად იცით, რომ ამ სატრენინგო თემას ქვია დუპლიკაცია, მარტივი ნაბიჯები წარმატებისაკენ, ხო? რა არის ეს მარტივი ნაბიჯები? არაფერი ამოშერტული არის. ერთ-ერთი პირველი უმარტივესი ნაბიჯი არის ჩავატარო პრეზენტაცია, დავაპატიჟო ჩემი სტუმარი, დავაპატიჟებინო ჩემს პარტნიორებს თავიანთი სტუმრები და ისინიც უნდა იყვნენ ჩემს პრეზენტაციაზე. თქვენ თუ ამას მიაღწევთ, დამიჯერეთ, სისტემის განვითარება ძალიან სწორი სტრატეგიით წავა წინ, ხო? და აი მე რა არის ზუსტად ეს საპრავაჟდენია, რომ წერია, ეს არის ის, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ჩვენს პარტნიორებს აუცილებლად ჭირდებათ აი ეს. ნუ ამას ჩვენ ვეძახით ხოლმე, ნუ ყურადღების მიქცევა დავარქვათ, ხო? ხელის მიყოლებას ვეძახით, ყურადღების მიქცევას ვეძახით. ყოველთვის ყველა სჭირდება ყურადღება, არა მარტო ახალგაფორმებულ ინვესტორს, არამედ თუნდაც ძალიან ძველსაც კი. იმასაც ჭირდება ყურადღება ამ თემაში. მერე, როდესაც სიახლოვე იწყება ხოლმე სისტემებში, ხო, ადამიანებს შორის ყველაფერი მეგობრობაში გადაიზრდება ხოლმე, ხანდახან ერთვებიან სპონსორები, რომ ეს მეგობრობა დარჩება, მე ძალიან კარგია, კი ბატონო, ილოცავთ, მაგრამ სისტემაში შეიძლება ადამიანები არ დარჩენ და ამ მეგობრობის საფუძველზე ეს ადამიანი უკვე სხვადასხვა კომპანიაში გადანაწილდნენ. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ ამ პარტნიორებს, თუნდაც დიდი ხნის პარტნიორი იყოს, ჭირდება თანამშრომლური მხარდაჭერა კონკრეტულად Skyworks Community-ში. ეს ნიშნავს, რომ ყავდეს საქმის ყურში, ელაპარაკებოდი ამ თემაზე. აი წარმოიდგინეთ, მეგობრები ხართ უკვე, მაგრამ შეხვედრის დროს საერთოდ არ საუბრობთ ამ თემაზე.
თუ ამ თემაზე ერთხელ არის საუბრებთ ორჯერ, სამჯერ და არ განაახლებთ იმ ინფორმაციებს, რომლებიც Cyber Community-ის პლატფორმაზეა და თქვენგან ის ამას არ მოისმენს, სულ ცოტა ხანში, როგორც პარტნიორს, ამასაც ამ ადამიანსაც დაკარგავთ თქვენი სისტემიდან. გამიგეთ? ამიტომ აი ეს საპრავაშ ძენია, რასაც ქვია, ეს არის უმნიშვნელოვანესი, უბრალოდ სპონსორმა უნდა იცოდეს ახალთან რა არის საჭირო, ძველთან რა არის საჭირო, მაგრამ ყურადღება და ხარდაჭერა, ყურადღება და ასე თუნდაც ინფორმაციული ხარდაჭერა აუცილებელია თქვენგან, პირადად სპონსორისაგან, რომ ეს გაერთიანება არ დაიშალოს, არ დაიღოს, ხო? და რა თქმა უნდა, ეხლა აბრაბოტკა ვაზრაჟენი, ეს არის გნებავთ სტუმართან ჩათვალეთ და გნებავთ პარტნიორთან. არ გეგონოთ, რომ პარტნიორებს არ აქვთ აი ეს შედავებების პროცესი. ყველას აქვს. ყოველთვის რაღაც ეტაპზე არსებობს კითხვები ჩვენი თუნდაც სტაბილურად დიდი ხნის ინვესტორებისაგანაც კი. რატომ არის, რომ ჩვენი კომპანიის Cyber Community-ის მართლობითი საბჭო სუნდაც სამთვეში ერთხელ ატარებს პირადად, პირველი პირები ატარებენ მგვარ მაგიდას. რატომ აკეთებენ ამას? სწორედ იმიტომ, რომ აი აქ მოდის კითხვები, რომელზედაც პასუხს იძლევა მუდმივად პირველი პირები კომპანიის. იგზიან ადამიანები, რომელსაც წლები არის ინვესტორები არიან, სრული ინვესტორებიც არიან. საკმაოდ დიდი თანხები აქვს გაღებული და საკმაოდ დიდი საქმე აქვს გაკეთებული, მაგრამ რეალურად მათ კითხვებსაც ეცემა პასუხი აი ამ შეხვედრებზე. ასე რომ უმნიშვნელოვანესი 7 საკითხი, რომელიც უნდა გავიაროთ ჩვენ, ვისაც ჭირდება გუნდი, გუნდის შექმნა, სისტემის შექმნა და მისი განვითარება. აი ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხები, რაზედაც მე დღეს ვილაპარაკებ. დღეს ჩვენ ამით დავამთავრებთ ჩვენს ტრენინგს და დაგებშვიდობებით შემდეგ თვეში, შევხვდებით მაისის თვეში, ჩვენი თემებით, რაც უმნიშვნელოვანესია კონკრეტულად პლატფორმაზე მუშაობისათვის, არის ყოველთვის ახლებისათვის და ვისურვებთ, რომ ახალი პარტნიორები და ინვესტორები შეგეძინოთ და შემდეგ შეხვედრაზე უკვე ახლებთან ერთად გელოდებით. დიდი მადლობა, ვინც დღეს ჩვენთან ერთად იყავით. მომავალ შეხვედრამდე. ახლანდის.